Sergo Tetradzis gardatsvalebis sakmis ganxeluisas sitqvoerda fizikuri dapirispirebas xtomata darbashi moqmis statusit Lado Bedukadzis daketqvas moqva Bedukadzistan sheketqvebi braldebul bacho akhalai asets konda akhalai sheketqvaze moqmes daesakhelebina mis mier patimrebis tsamebis konkretuli fakti Bedukadzim ganatskhada rom zgavs fakts ar shestrebia daketqvis dasrulobis shemdeg Lado Bedukadzisa da akhalai as moqkhreebs shori sitqveri da fizikuri dapirispireba moqta khmauriani sakmis detalebze saubari 20-30chi orive mkharis monatsileobit ksulda tumtsa bacho akhalai Advocat Mamal Hazveli Janishulma, Shetan Hemis Garishes, Odia Shimus was a Uriganet Hadashes Abam said, Otiot Statis, Tom Rebiari and Sergo Tetrazis Meoklin and Tetraze, the Advocate, Magda Kotrikaze, Mogisal Mavit, Calbaton, Bozalian, Didi Madlovarum, Dagwit Metro, Calbaton Magda Vidrisamak Lebriva, Natal Zedam Harze, Visaubre, Manam, the Calbaton, Nanas Mindav Kitro, Rechtebut, the Tres Calbaton and Nana Processe. Dres or Tiani Shet Miss შეჩერების შემდეგ განახლდა მსხდომა საქალაქო სასამართლოში და უნდა გითხრათ რომ დღევანდელი მსხდომა უფრო გავდა ეგ იყო ნამდვილი მართლმსაჯულების სირცხვილი მე აი რატომ და იქ ერთი ადამიანის კონცერტი იყო ბატონი ბაჩანა ახალაია ბრალდებული იყო მოსამართლეც პროკურორიც საკუთარი თავის დამცველი ყველა საჩუმებდა კითხვებს მარტო ისვავდა და გარდა ამისა იყო უამრავი შეურაცხყოფა ჩემს მიმართ ნუ ბედუკაძეს მიმართ როცა ის აძლევდა ჩვენებას იმის და მუქარა ისევ გრძელდებოდა რომელიც დაიწყო 22 ივნის როცა მე გამოვედი მოწმის სახით მაშინ 22 ივნის მე გამოვდიოდი მოწმის სახით და მაშინ ბაჩანა ახალაიას მეუღლემ ანე ნადარეიშვილმა პირდაპირ დამემუქრა ჩვენი შვილით ჩემი შვილით დამემუქრა რომ შვილი ყავსო და როგორ ლაპარაკობო მაგდენ სარგეშინიაო ანუ ზურგს უკან გვესმოდა სულ მე არ მინდა ეხლა დავტრილმანდე და სიტყვა სიტყვით ვთქვა რასაც ამბობდნენ მაგრამ ნუ აი ჯაშუშობასაც გვწამენ ყველაფერს ნუ მოკლედ მოღალატებს ბათაც გვახცენებდნენ და მოკლედ ძალიან არ ვიცი ნუ აზრი არ აქვს მე მგონი თუ არაფერი არ შეიცვალა იმდანაც უსუსური იყო თვითონ მოსამართლე ის უბრალოდ აი შეშინებული ადამიანივით იჯდა თვალებში შეცქიროდა ბაჯანა ახალაიას და მაგისგან მითითებებს იღებდა და გავატენო მაგდა ჩვენ ყველა სტატისტებივით ვისხედით დარბაში უკაცრავად იმასთან დაკავშირებით რაზეც ახლა სერგო თეთრაძის კრივი საუბრობს საინტერესოა თქვა რეაგირებისთვის თუ მიმართეთ ვინმე ზღურის მოფამ შემთხვევაში ან პროკურორს მოსამართლეს და ასე შემდეგ მოგახსენებთ მაგა პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის თქვენ ხართ პირველი ტელევიზია მეც დაინტერესდა დღევანდელი სასამართლო პროცესით ახლა რაც შეეხება დღევანდელ სასამართლო პროცესს ნანამ სწორად თქვა ალბათონი მაკაშკოგულიანი მოსამართლე არის ქართული მართლმსაჯულების სირცხვილი. ეს არის მოსამართლე და ეს არის კლასიკური მაგალითი როგორი არ უნდა იყოს მოსამართლე. მისი სრული უმოქმედობით და ასე ვთქვათ წახალისებით სხდომაში მყოფი ახალაიას მხარდამჭერები იქამდეც მივიდნენ რომ მოგეხსენება დღეს მოწმის სახით ლადო ბედუკაძე დაეკითხა და ბოლოს ფიზიკურ დაპირისპირებამდეც კი მივიდა საქმე. Ну ამას ემატებოდა ისიც რომ დარბაზში მყოფი მანდატურები, რომლებიც ისმენდნენ დარბაზში მყოფი ახალაიას მხარდამჭერებისგან შეურაცხყოფას, შეძახილებს, რეპლიკებს, ნუ სრულიად უმოქმედო იყვნენ ეს ადამიანები მიუხედავად ჩვენი მიმართვისა, მოსამართლეს რომ მიმართეთ ამასთან დაკავშირებით, რომ შეუძლებელია აი ამ პირობებში დაეკითხოს მოწმე და ნუ მე აღარ ვსაუბრობ იმ სიტყვებზე, ნუ რასაც ადგილი ქონდა მათი მხრიდან ჩვენი მისამართით და მეცაც გეტყვით აი ამ დაპირისპირების როს გამოცხადა შესვენება და როდესაც გალოტონი ნანას კამზე დაბრძანდა ერთ-ერთმა გოგონამ რომელიც ძალიან აქტიურობდა და ცდილობდა ახალაიას დიდის გულის მოგებას ეს კამზე საღრიჭი რეზინა დაუკტო და ნუ მოგეხსენებათ ახლა რამ დგომარეობაში ჩავარდებოდა ადამიანი
და მოკლედ იქამდე მივიდა, მიუხედავად ჩვენი თხოვნისა და გაფრთხილებისა, რომ მოსამართლეს მიუმართეთ, რომ შეუძლებელი ამ პირობებში მოწმე დაკითხულიყო, მოსამართლე იყო სრულიად უმოქმედო. ამასთან დაკავშირებით რასაკვირველია, მე სხდომის აქვს გამოვითხო და აუცილებლად მიმართა იუსტიციის საბჭოს საჩივრის მოსამართლესთან დაკავშირებით და მე მინდა ასევე საზოგადოება იცოდეს, მაგრამ გულწრფელად გეტყვით, მე არ გამკვირვებია მაკაშკუბულიანის ეს საქციელი, ვინაიდან ეს გახლავთ მოსამართლე, რომელიც 2012 წლის მარტის თვეში კუბლაშვილის იუსტიციის საბჭომ გაუგრძელა მოსამართლეობის ვადა და ამ მოსამართლესთან დაკავშირებით არაერთი საჩივარია შესაძლებელი. გასაგებია თქვა ხართ ამ მოსამართლეთ უკმაყოფილო. ბუნებრივია ჩდება შეკითხვა აცილების საშუალება თუ ქონდათ ან რაიმე დამატებითი რეაგირება თუ მოახდინეთ. ამასთან დაკავშირებით ბრალდების მხარე უნდა ყოფილიყო სხვანაირად ფხიზელი, იგივე კითხვებთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ რა ვიცი ფაქტიურად ამ პროკურატურის მუშაობითაც ხართულა. პროკურატურა უნდა ყოფილიყო, პროკურორი უნდა ყოფილიყო ძალიან ფხიზლად მიმდინარე სასამართლო პროცესზე, მაგრამ ნუ მეც ერთ გეტყვით რომ აბსოლუტურად ყველა შუამდგომლობა რაც დააყენა ამ პროკურორმა და პროტესტის ნიშნად მოითხოვა კითხვის განრიდება არც ერთი არ იქნა დაკმაყოფილებული მოსამართლის მხრიდან. დანარჩენი ნუ რაც შეეხება დღევანდელ სასამართლო პროცესს, ნუ ეს იყო გაგრძელება იმ წინა სასამართლო პროცესის, წინა პროცესებს ანალოგიურად კონფლიქტით და აი ფსიქოლოგიური ზეწოლით ცდილობენ რომ მოწმე დააბნიონ, არ მიეცეს მოწმეს სრულყოფილად მოყოლის და ჩამოყალიბების შესაძლებლობა, აზრის ჩამოყალიბების შესაძლებლობა თუ რა ხდებოდა და რა ვითარებაში ვისაც გონდა ნუ შეხება კონკრეტულად სერგო თეთრაძესთან დაკავშირებით, ეს არის ერთადერთი გზა და მეთოდი, რომ აი ამ მეთოდით სადონ მოწმეების დაბნევა, მაგრამ ნუ მინდა გითხრათ რომ დღეს დღევანდელი პროცესი სრული უპირატესობით წარმოდგა. ბაჩენ ახალაია გახდათ მოსამართლეც, პროკურორიც, ბრალდების მხარეც, დაცვის მხარეც და ბრალდებულიც და ნუ ფაქტიურად მას მიყავდა პროცესი. ნუ ამას ემატებოდა დარბაზში მსხდომი მისი მხარდამჭერები და უმოქმედო უნიათო მოსამართლე. ქალბატონო ნანა, ბაჩო ახალაიას მხარდამჭერები, გულშემატკივრები, იგივე ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროსაც ბრალდების მხარე აცხადებდა, რომ თქვენ სახლში აღმოჩენილი იყო ტოპოგრაფიული რუკები და რითიც მათი თქმით დასტურდებოდა სერგო თეთრაძის ჯაშუშობა. რა ტოპოგრაფიულ რუკებზე არის საუბარი და მართლაც იყო თუ არა ნაპოვნი და ამოღებული თქვენი საცხოვრებელი სახლიდან? ჩვენი სახლიდან არ გაუტანიათ არანაირი ტოპოგრაფიული რუკები, არამედ მე პირველ ჩემ განცხადებაშივე, რომელიც მივმართე პროკურატურას, დავწერე, რომ სახლიდან ერთადერთი ნივთი, ეს იყო ჩვენი ოჯახის პირადი ნივთები, ჩემი მეუღლის პირადი ნივთები, პროცესორი, რომელსაც იმ დროისთვის არ ქონდა მოწესრიგებული ქულერი, ვერ გამოიყენებდნენ მაგას და ჩვენ გავაფრთხილეთ და ერთადერთი რაღაცა, რაც მათ მიერ მოტანილი იყო და მოწმემ სასამართლოზე უკვე აღიარა, რომ ეს მეხსიერების ბარათი მან მიიღო სამხედრო პოლიციაში და მოვიდა და თვითონ დაგვიდო მაგიდაზე. ერთადერთი ნივთი იყო ეხლა, რა თქმა უნდა, მე ოქმზე ხელი არ მომაწერინეს მაშინ და როგორც მომიტანეს მეხსიერების ბარათი, რაზეც გამოვხატეთ პროტესტი ჩემმა მეუღლემ, მე ჩვენმა შვილმა, აი ყველაფერი ეს ეხლა უკვე სხვანაირად უნდათ, რომ სხვა ელფერი მისცენ ამას ყველაფერს და აი ეს მათ, როცა ჩემი მეუღლე გარდაიცვალა, მე მოვითხოვე იმიდან პროკურატურის, სამხედრო პოლიციიდან ჩვენი ნივთები, რომლებიც იყო მოტანილი ქალბატონ თამარ იასეიშვილის მიერ და აი აქ კარგად ჩანს მათი პარკია, რომლითაც მე მივიღე უკან ჩვენი ნივთები, აწერია პარკი ლონდარიძე და დანარჩენი თეთრაძე. აი აქ ეგრევე რო გახსენით, ეს ისინი პირველი ნივთი, რომელიც იყო, ეს იყო ჩვეულებრივი სასკოლო ატლასი, რომელიც მოიძებნება ნებისმიერ ოჯახში და რომელიც ახლა გააბუქეს და ეს გამოჩნდა ტოპოგრაფიული რუკები, რომელიც ჩვენი სახლიდან ამოღებული არ ყოფილა. ახლა იმისთვის, რომ რაღაცნაირად დამძიმონ ეს საქმე, საქმეში აღმოჩნდა ტოპოგრაფიული რუკები. ჩემ მეუღლე მაგ დროისთვის უკვე იყო დარიგის ოფიცერი, 2007 წლის 5
თებერვლიდან ის აღარ მსახურობდა და არანაირი დომა არ ქონდა მაგას რაიმე ინფორმაციისთვის, ინფორმაციასთან და ამგვარად ჩვენ ეს არის აბსოლუტურად შეკერილი საქმე, რომელიც უნდათ დაემყარებინათ უბრალოდ ეს საქმე და უფრო მეტიც ჩემ მეუღლესაც აძალებდნენ იმას, რომ ჩემ მეუღლეს კიდე დაისახელებინა უფრო მაღალი ეშელონის თანამშრომლები, რომ დასამყარებლად და უფრო საფუძვლიანად ჩანდეს ეს საქმე. ქალბატონო მაგდა, დღეს დაიკითხნენ თამარ ბედუკაძე და თამარ იასაშვილი, ხომ? თამარ იასაშვილი და ვლადიმერ ბედუკაძე. შვილი კებატონო არის ერთ-ერთი ბოლო ადამიანი, რომელმაც გარდაცვალებამდე ნახა სერგო თეთრაძე ნაწამებ მდგომარეობაში. თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რაზე ისაუბრა ამ მომაწყვეტ? მოგახსენებთ, თამარ იასაშვილი გახდათ ადვოკატი, რომელიც იმ დროს სერგო თეთრაძეს დაკავების მომენტში ახორციელებდა მის დაცვას და მან დღევანდელ სასამართლო პროცესზე ფაქტიურად განაცხადა და თქვა, რომ სწორედ როდესაც სერგო თეთრაძე აღკვეთხონის ეპაზე გადმოიყვანეს, იგი იყო უკვე სასტიკად ნაცემი. მე მას ვკითხეო, თუ სად მოჰქონდა ადგილი ომის ცემას და წამებასო. მან მითხრაო, რომ მიმიყვანესო თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციაში, მეორე სართულზე ამიყვანესო. ნუ ეს შენობა ძალიან კარგად იცოდა ბატონმა თეთრაძემ, ვინაიდან იგი გახდათ ამ უწყების თანამშრომელი და ნუ ამიყვანეს მეორე სართულზეო და ნუ ძირითადად თუ ახლები იყვნენ, მაგრამ ვინც ვიცანიო, ვინც აი ამ ცემაში და წამებაში იღებდა მონაწილეობას ეს ადამიანები, ვინც ვიცანიო, ეს იყო ახალაია და მეგის ქარდავა და ნუ ძირითადად აი ამ საკითხებზე ისაუბრა, ასევე ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ იგი უკვე როდესაც გადმოიყვანეს სასამართლოში, მას უჭირდა დამოუკიდებლად სკამიდან წამოდგომა და გადაადგილება. მან ასევე განაცხადა ისიც და თქვა, რომ ცხვირზე ემჩნეოდა ჩაწერებული და რაღაც ზოლივით ჩალურჯებული სისხლჩაქცევები და მითხრაო, რომ ცხვირი მიყანყალებს, მე მგონი მოტეხილი მაქვსო. ასევე ისაუბრა ვლადიმერ ბედუკაძე, მანაც აღიარა და თქვა, რომ სერგო თეთრაძეს ემჩნეოდა წამების კვალი. ასევე სერგო თეთრაძის ფოტოები მე მგონი ყოველს ნანახი. ასევე საუბარი უკაცრავად მიუხედავად იმისაც, მაგდა დიდი ბოდიში ქალბატონ მაგდა რო გაწყვეტინებთ, ბატონმა ველიჯანიშვილმა ერთ-ერთ თავის განცხადებაში თქვა, რომ თურმე გადასვენებისას ჩვენ გადმოვარდა მიცვალებული და აი მაგ დროს ექსგუმაციის დროს იყო შესაძლებელი, რომ დაზიანებულიყო ცხვირის ფრაგმენტი. მაგრამ ეს სურათი ხო არ ექსგუმაციამდე გადაღებული, ძალიან დიდი ბოდიში ყველასთან, რომ მე მიწევს აი ამ ძიმე სურათების ჩვენება ახლა. ასევე ბედუკაძემ ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ სერგო თეთრაძე გაყვანილი იქნა ციხის მერვე საჯელახსრულების დაწესებულებით და სამხედრო პოლიციაში იგი შემოიყვანეს, კვლავ გაგრძელდა მისი წამება და ნუ ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, ნუ ძირითადად როგორ მოხდა მისი გარდაცვალება და ნუ როგორ გაიყვანეს შემდეგ ციხის რესპუბლიკურ სამართავაში. ქალბატონო, ერთადერთი რაღაცა გამორჩა ძალიან, მინდა აქ დავამატო, აუცილებლად გამოვიყენო შესაძლებლობა და ქალბატონ თამარ იასეიშვილს, რომ მაგას ჰქონდა ჩემთვის ნათქვამი ჯერ კიდე მაშინ, როცა ჩემი მეუღლე იყო ცოცხალი, რომ მე უშუალოდ მაგის წამებაში მონაწილეობდნენ ბაჩანა ახალაია და მეგის ქარდავა და მან მთხოვა მე და დამბარა, რომ მე არამეტეხა განგაში და მომენახა ვინმე პირი, ვის შემეძლო მეთხოვა მაგისთვის და შემეგზავნა ბატონ ბაჩანა ახალაიასთან იმისთვის, რომ შეეწყვეთათ ეს წამება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაშინ ჯერ ჩემმა მეუღლემ თვითონ ახლა სამწუხაროდ ეს არის ირიბი ჩვენება, მაგრამ მე მაშინ კიდე ერთხელ ვინმე განაცხადებთ, რომ ქალბატონმა თამარმა იგივე დღეს არ გამოიმეორა პროცესზე. დღეს ეთქობა გამორჩა, არ ვიცი, იქ ისეთი სიტუაცია იყო, რომ ძალიან დაძაბული სიტუაცია და შეიძლება ეს გამორჩა.
Tore, swad ola peri itqua garda imisaro mem tkhova chema meoglemra mumokles droshi menakha vin me adamiani da shemegzavna ushvalot bachana akhalayastan romelits atsamebda chem meogles. Გარდაცვალებამდე თავად ცირკუ თეთრაძემ შემოუთვალა ადვოკატის მეშვეობით ქაბოტო ნანას და სთხოვა, რომ ეგ ვინმე გამოენახათ, ვინც მივიდოდა ახალ აიასთან და მათი მხრიდან მოხდებოდა, ანუ თავს დაანებებდნენ, ესე ვთქვათ. Ცირკუ თეთრაძემ შეწყვეტა. ვინაიდან ითხოვდნენ არ არსებულ არჩევნებრივ დანაშაულის აღიარებას. Და ეს ინფორმაცია ქაბოტონმა თამარმა მანამდე მოვიდა და ოჯახს ნანას მოუტანა და უთხრა, რომ ნუ აი ესეთი მდგომარეობა არის, ნუ დღევანდელ სასამართლო პროცესზე ამაზე საუბარი არ ყოფილა. პროკურატურის მხარის, და თქვა, ჩაძიების, არჩაძიების გამო მოხდა. არც კითხვა ყოფილა პროკურორის მხრიდან დასმული, თუმცა მე შეგახსენებ. თქვა თვითონ ქალბატონმა თამარმა შეიკავა თავი ამაზე გულისხმობდა. Ну, ეხა ფაქტია, რომ ამაზე საუბარი არ ყოფილა და თვითონ თავი შეიკავა და არ ისაუბრამ ამ საკითხზე, მაგრამ გეუბნებით პროცესის მიმდინარეობა ისე იყო, რომ ყველანაირი პირობა იყო. ბრალდების მხარის მოწმეები დაიკითხებიან კიდე. რა თქმა უნდა. Კარგი, ყველანაირი პირობა იყო ხელის შემშლელი, რომ მოწმეს თავისუფლად არ მისცემოდა დაკითხვის შესაძლებლობა, იმიტომ რომ აი ამაზე იყო მთელი გათვლა ახლა ეს მხარდაჭერების რაც თავია, პროცესი გრძელდება და შესაბამისად 20-დან მე მივმართავ აუცილებლად ამასთან დაკავშირებით იუსტიციის საბჭოს საჩივრით მოსამართლესთან დაკავშირებით, ვინაიდან წარმოუდგენელი ამ ვითარებაში მიმდინარეობდა სასამართლო პროცესი. განსაგებია 20-30 ყურადღებას მიატევნებს ამ პროცესს აუცილებლად და დარწმუნებული ვარ, ჩვენ კიდევ არაერთხელ შევხვდებით. ძალიან დიდი მადლობა. გნებოთ? Თუ შეიძლება დავამატებ, რომ სამწუხაროდ დარბაში ესწრებოდა 5 მანდატური. მე ვნახე 5 შეიძლება უფრო მეტიც იყო და ყველა რეაგირება არ მოახდინეს. არანაირი რეაგირება, მიდიოდა ერთმანეთის გადაბრალება, მოსამართლე ამბობდა, რომ მომახსენოს მანდატურმა და მაშინ ექნება ჩემ რეაქციას უკვე ადგილიო და ისინი კიდე ამბობდნენ, რომ უძლურები იყვნენ. გასაკეთებია. მოკლედ გადაბრალება მიდიოდა ძალიან. მანდატურსო ძალიან თქო, თუ შეიძლება იქნება გააჩეროთ. დარბაზში მსხდომი ადამიანები თქო, ნუ რა ვქნეო, 9 ჯერ უთხარიო და მეტიო რა გავაკეთე. გასაგებია. 3 ჯერ დარეკა ტელეფონმა და ნუ ბოლოს მოსამართლე იძულებული გახდა და გმადლობთ, ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს სერგო თეთრაძის მეუღლე ნანა თეთრაძე და ადვოკატი მაგდა გოტრგაძე პასუხობდნენ. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ რატომ უთხრა უარი მართულმა გუნდმა ოპოზიციას რუსთავი ორის მხარდამჭერი განცხადების მიღებაზე დაგველოდით.